We can be free. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბექსა, იგივენე ვცი აქ. და მე ვარ ფილიქსა და დღეს ვაგრძელებთ ჩემი მამისათვის ჰარდკორის ეპიზოდებს. და გვაქვს ეს სიახლე. ხო, სიახლე გვაქვს. მამისათვის მეექვსე ეპიზოდი იქნება. ჩემი მეშვიდე. მეშვიდე, იმიტომ რომ ჩემი თურმე, ანუ ვიდეოს ვიღებდი, მაგრამ ჩემი ხმა არ ისმოდა. აბა კარგად უიძინებთ ეხა და ამან ისმოდაო, რა ვიცი და. ისმოდა და. არ ისმოდა ჩემი ხმა. მონსტრები არიან. აუ ზომბებია. წამოუკლათ. კაი, არა, არ მოვკლათ. კაი იყვნენ. არ დავიძინებ. რა ვქნა? რავი. ახალი სახლი უნდა გვეშენებინა როგორც ვიცი და რავი. ავაშენოთ? ყველანი. ავაშენოთ ახალი სახლი? კაი, ავაშენოთ. მაგრამ როგორ სახლი ავაშენოთ? მაგრამ ჯობია შემდეგ ეპიზოდში თუ იყოს ერთი ამ ეპიზოდში. არა? აუ არა რავი. ჰა? შემდეგ ეპიზოდში ჯობია. აუ კი. არა, არა. აბა რაღაც მეკითხები. ბიჭო, არ ვიცი. პროსტო რა გადავამოწმო მაინც რამე რო იყოს. კაი, წამო ავაშენოთ. დაიცადე. ბიჭო, რა სახლი ავაშენოთ, როგორი სახლი? რაცა YouTube-ში რომ მოვძებნო რამე სახლი. აუ არა, კაი, ეგრე აზრი არა აქვს. თუ ჩვეულებრივად ავაწყობ რა. შემდეგ ეპიზოდში ავაწყობთ ჯობია. ე, ზედიდან გასტი გამოიქცა ძმა. ე, ჩვენ ყავდა, ჩვენ ყო, კრიპერია, კრიპერია, გამოვედი და ეგრევე იქ იდგა ტიპი. მოდი აქ. გამო, გამო, გამო. გამხელა. არ ვათადობ. დებილი ხარ. მეგობრებო, ვერ მოვასწარე. ამიტომ ესე არ მოიქცეთ ხოლმე. მას შენ არ რაღაცას გადავიღებ ვიდეო. ნახე, ფილექსა ეხა უკვე მუქრება რაღაცას. მუქარი წამს ვიდეოს რა არ ვიცი რა კი. ამ ბოლო და სულ მუქარია, მუქარა. ყველაფერი. ხო, არ დაგლეჭია? კრიპერი ააფეთქე რა. ჩემი ფერმას გააფუჭე იმენ. კრიპერმა არა. არ იცი. არ არის რომ თამაში არ იცი. ქერზე, მაგრამ ვაფშე რაღაცების დაყრა არ იცოდი და. არა, ვიცნო. ქერზე ბევრად ვიცი, კარგად. და დავიწყო და. ფილექსა გვქულა დაწყნარდი. აუ ნო. რა შუაშია? მუქარი დამიკეთე. დაიმონდი გვაქვს? ერთი სტაკი? მდიდრები ვარ. ერთი სტაკი არა ისეთი. წაւ ნეზერიტებზე. გოლდები არ გვაქვს. ხო, წაւ ნეზერიტები მართლა. და მე დრაკონი მოვკლა. ნეზერი. ეს რა არის მეგობრებო? რა? ცოტა. ვა, სკელეტონი. ვა! რა? ხუტებიან ერთო. ეს რაღაა ძმა? ახალი ბლოკები დაემატა? რა ბლოკები? რაღაცა ეს იცი? ო, წიგნია. დაიცადე? რა არის? ო, აქ შერიფი. რა არის კაცო? ნახოთ აბა ამდენი გოლდი გვაქვს. ჩვენ გვაქვს 21 გოლდი. დაიცადე, უნდა გავკრიჭო. ებო, აბა გაკრეჭ. ო, ვა! ეხლა ნახე რა უქნა მაგას. მოდი თვითონ ოცა და ცხვერები დავკლათ ძმა, ამ ფერმა გავადით. არა ძმა, რა ცოტა სხვა არის, აი გაკრეჭილი ცხვრები რო დადიან ახლა. თეთრები რას ჭამენ? აუ, რა ჭამენ საწყალი? უი, წყალები უნდა ვაჭამოთ. უი, მეგობრებო, უნდა გვავიწყდა. ცხოველები გადაგვავიწყდა. მოდი ქათამო, მოდი უნდა გაჭამო. თუ სამი ქათამი მოყავს რა? ამათ აღარ შიათ. ძალით აჭამე მე. როგორ არა? აბა, აბა, მოდით, ვის უნდა გამრავლება, იმრავლეთ, იმრავლეთ. მეტი აღარსო გასუქდებით. უკვე ძალიან ბევრი არის ამ ფერმის გადიდება არ გვაწყენდა. ლოგინებს გავაკეთე ბიჭო და ეგრე წავიდეთ. სად? ბიჭო, ნაგავს ნეზერში და დაიმონდები ვიპოვოთ. დაიმონდები რაღა იყო და ნეზერიტები. და დაიმონდები. ქათამები ძალიან ბევრი არ გვყავს რატომღაც. აუ, ამ ეს ბალახები აღარ აქვს, მაგ გადაძოვეს. აუ, ამდენი ვაჭამეთ ხუთი ლოგინი გვაქვს. 21-ვე. S S. ვიბებრი ხილი. რამდენი უნდა გავიმათ? 7 ბამბუკი მაქვს, დავრგო. Efficiency 2? ხუთი ლეველი რო. 7 ბამბუკი მაქვს მე. ორ წამ, ორ წამ, ორ წამ, ორ წამ. აუ, ჩემ sugar cane-ები, ჩემ sugar cane-ებს აწევი. ბამბუკი. ა? ა შენ ბამბუკ და დარგინდო ვერ ვგავ, რავი, აქ ბამბუკს დარგო არ დამირგე არასდროს. ბიჭო, ბამბუკი წყალთან უნდა დარგო, ისე ვერ დარგავ. მტერდება. წყალთან ვდებ მე. წყალთან? უ ეხლა რა მინდოდა? ტყავი, ტყავი. აუ ვაფშე ანუ. ა ბიჭო! მეგობრებო, შეხედე რამდენი ის მათ ტყავი თუ რა ქვია, მატყლი გქონია. ეს ის ტაკი. აი ფერმა აშენეთ, როცა თამაშს დაიწყებთ ხოლმე. ნუ ყვირი ხარ, ე. ვეძახები ცოტა გვყავს. მერე რა იყო? ცოტა. ბიჭო, ტყავი არ გვაქვს? მოდი დაუკლათ მერე შენ. ტყავი გვაქვს, მაგრამ არ დაკლა, ცოტა ძროხები არის. არავის არ შეაქრე. აუ, ტყავები აღარ. არავის არ რამდენი წილი დავა? სამი. რა ბიჭო, ქათმები ცოტა ყველაზე ბევრი ცხვარი ყავს. არა ღორი. კრიპერს უყურე სად მოპარულა. ღორები არ დაუკლათ? ცოტა. საწყარია ღორი. აუ, ღორი ბევრია უფრო სწორად. მე იგი გადაკალი ყველა. ნა მოვაჯადაო ჩემი ბანძი პიკექს. მოვაჯადაო. მოვაჯადოვო, არ გესმი? ცოტა დებილი ვარ. რა მოხდა? Unbreaking-ზე მოვაჯადოვე ძმა, efficiency-ს მაგირა. აუ, კაროჩე. კაი, წამო, წავედით. ღორები გამოვიდა, ორი ღორი წამოვიდა. მაინც დასაკლელები არ რა არ აქ. შენ არ დაკლა ეხლა მელა იყო. არა დიყავს. ა ოთხი ქათამი მყავს ხო? მეზეში წამოდი. ხო წამ შევნახო აქ საქმე. ოხ, სკელეტონი! მეგობრებო, ეს რა არის? გოლდები მოგაქვს? ობობას ეზის, გოლდი რა გვინდა, ძმა, ნეზერიტები უნდა ვიპოვოთ. ნეზერიტები რომელია გამახსენე? სავი. მეგობრებო, ხედავთ თამაში არ არის და მე სხვებზე ვიჯახ. წამო, ეხლა ნელა. თამაშის არ ოქროს ისინი არ მათვლია. მე მათვლია. გამიტყვა, დავშავდი. შენაც მდიდარი ხარ. ჩემი არა, შენ მომეცი თორ. 1 2 3 4. კუფლი მაქვს? აუ, კუფლი მაქვს. აი ყველა ცოტა რაც. კრაფტინგი სად აქვს? ტუფლი რაღა იყო მეგობრებო, რის დასასმელი. რა, წამო. წამო, წამო. ვა, კარი. ჩაკეტე შენ რა, აუ რა ცოდო ხარ, ანუ უცოდოვესი ხარ. რა შუაშია? ბიჭო, ეგ რა გვინდა რომ მოგა? მოკლედ ვიდეოში ძალიან შეუგნებელი. წამო. სად მივდივარ ორ წამ ძმა? დაბლა სასვლელ, აქედან დაბლა სასვლელ. აუ არ მოვკვდე ძმა. შენ არ მოკვდე თორე მე არ მოკვდები. მე იმენა შენ მოყვები. რამდენ სიმაღლეზეა? 59. წამოდი ჩავიდეთ ნელ-ნელა ქვემოთ. გოლდები, გოლდები მოვტეხო. გოლდები ხო გვინდა ეს რაღაცეები პატარა? ნელა, ნელა. რა გაჭ ბლოკები მჭირდება. ბლოკები 95 ხე მაქვს. ვაჰ! გარეტი არ ჩამოხვდე შენ. რა დებილობას ვაკეთებ? არ ვიცი. ოპა! ნეზერიტები უნდა ვიპოვოთ მეგობრებო. მაგ ბლოკზე დაკვირვებით. ეს რანაირი ცეცხელია ბიჭო პროსტო. უახ. მაგმა ბლოკია ცეცხლი. ოუ, კიდე ლავა. დაიკუზე ბიჭო. ოხო, დაკვირვებით გავიარე. ოხო არ უნდა. ოხო არ უშველის მაგას. ვახ! თუ ლოგინი ჩავდგი ძმა. ლოგინს არ დაწვე? რო დამეწომინოს. გაიწი. აუ, ამას გავუტეხო. აგერ შავი ბლოკები. ვახ! დაიყვირა ვიღაცა. აი ბიჭო, ლეზერიტი, მაი იცი მაინც ვაფშე რა არის? შავი ბლოკიო მეგობრებო, ტიპო. მეგობრებო, რომელი? რომელია? ამაზე თქვა შავი ბლოკიო. იცი რა გნელია რო იპოვო? ან შენ ჯდებრივ უნდა იპოვო ეგ 4 გოლდი გინდა, ერთი ნეზერიტს გააკეთებ და მერე რაღაცა, მერე აღარ ვიცი. ანუ კაი, ჩალიქი უნდა მაგას. კი. ვამლავ წინ წაიღო ძამ. აუ რა. აუ კაი ხანი არ ყოფილვარ აქ შენ ყველაფერი დამავიწყე. სკლეროზ. შენ არ დაგავიწყდა? არა, მე ჭკვიანი ბიჭი ვარ. შენ თავიდან რო გეთქვა რომ შევედით, თორე შენც არ გახსოვდა ვიწველით. აქ უნდა ვაფეთქო ლოგინი, გაიცი? გაიცი? ძალიან შორს გაიცი. აი იმენა შორს. მეგობრებო, ეხლა თუ მოკვდებით, ყველაფერი დასრულდება რა. ფარი მაქვს, დავაი. ფარი არაფერს უშველის. აუ, უშველის. გაიწი კიდე. გაიწი. არა, არა, ცუდად ვაკეთებ. აუ, ძალიან მესინია, არ დავიბრიდო. ვახ! ვახ! და ნეზერიტი არის? სად ვარ? აუ, რა ვქენი ძმა? არ დაიწვა ლავაში, ნელა მეყოლი. აუ, მკანკალო, მეშინია ძმა. ნეზერიტი არ. მაგრამ მთხრილად, ე? აუ. მოდი ესე კიდე ერთი უნდა ვაფეთქო. გაიწი? მიდი. გაიწი? ვახ! ამდენი ლავა! ვახ, მშია! წინაღამ დავა აუ, რა ხდება? ნეზერიტი არ არის? აუ. ბას წამო აბა აქეთ, აქედან წავიდეთ. გაიწი კიდე ერთი უნდა ვაფეთქო და დავიშილე ბოლომდე full HP ვიყო. გავიკვლიო? კი, დავიშილო. ლავაში არ ჩავარდი ოღონდ. და აქ გამოვიკლევ. ეს გადავბლოკოთ აქ. ო. ვა. ლავა არ არის. ცეცხლ ჩავაქროთ. ნეზერიტი არის? არა არის, ეს ცუდია. ეს ხე მაინც იპოვი რა? რა, კი. სად შვები? მოდი ეხა გაიწიე, უნდა ავაფეთქო კიდე. კიდე მწირა, რომ კიდე ეს უკან თუ უნდა წასულიყო. აუ ვეღარ, აი აქედან. ეს დავუშილო ბოლომდე. გაიწი, გაიწი უკან გაიწი კიდე. აუ. ვა. ნეზერიტო. სად ხარ? ნეზერიტი ვერ ვიპოვეთ. აუ, მიდი, ერთი ნეზერიტი მაინც უნდა ვიპოვოთ ამ ეპიზოდში. შენ რომ მიყურებ, რო არაფერს მიკეთებ. რა ვიცი, ძმა, გელოდები. გეშინია ესე ხო? შენ არ გეშინია? მაგრა. გამოდი, გამოდი გამოდი, გამოდი. ვა. ნეზერიტი არ არის. გოლდებია ზატო. ნეზერიტი არ. აუ, ლავაშია ძმა. გვახ! მეთქი ლავაში გადავედი, ძალიან შემიშინა. წამო აქეთ წავიდე და გავა. მე გადამაგდებ ეგრე მგონია. ამო ზემოთ, ამო, ამო. აი აქეთ წავიდეთ. ეს ამოვქოლოთ. გადავღობოთ. აქ არაფერი. აი აქ ხე რატოა? მე დავდრო. რომ მოსულიყო. დაიწვება ეგ. დაიწვა საუკეთესო. გადი, გადი, გადი. ოჰ, გავიფილე ორ წამ, არ მოვკვდე. წინდა სარკმელი ძალიან ბევრი ნუ. მაქვს ძმა, ბევრი ხორცია. ქათამი. მებო. უახ. ბიჭო, რამდენს აკლებს ეს ბანძილოგინი? გოლდი ზემოთ. ბიჭო, კიდე არ არის. გოლდი მოვჩეხო. და ჩავაქრო. არ სად არის ეს ნეზერიტი, ბიჭო? ოჰ. წამო. კიდე გავაგრძელოთ. რამდენი ლოგინი გაქვს? აა კიდე დამრჩა ორი. მერე TNT-ები ვქნათ, ესე უკეთესი იქნება TNT. გათხარე, ჩალაგე TNT-ები, გამოიქეცი და ეგ არის რა. ოღონდ კაი შორს უნდა გაიქცეთ მერე. კაი ხანია, იცი რამდენი ხანია ეს არ და მაინკრაფტი ეს არ მინახია? ხუთი გაიარე იმენა. ნეზერიტი! ნეზერიტი! ესეც დეპრესია იპოვეთ, მეგობრებო! მეგობრებო, რაიმე რა კაია. წინ, წინ, წინ! ვერ ხედავ? ლოლ. ა კი, აი ა ეს ვიცი ხო? სახელი არ ვიცი თუ ესე ვიცი ბლოკზე. Ancient debris, ეგ გვინდა ოთხი რო ერთი ის გავაკეთოთ ნეზერიტი. რითი ამოვქე ხო? დაიმონდით. ხო, და მე მოვტეხოთ. ოპა, საკარგია. ოპა! კიდე. ხო, შენ მოტეხი მე გაგიტხი. მესამეს, ვაიმე მეგობრებო. მე მეოთხეც რა, აი მეოთხეც რა. ხი წესთ უნდა იყოს. კაი, არა უშავს. გაიცი? მეტი აღარ უნდა გამოჭირდა, გაიცი. ეს რა შეიძლება? უ ძალიან დაბრავებთ. რა წამო. დაგიდგა ბლოკი. გაასქენე ცოტა ეს. ჰა. ვახ, გავიშლე. ვაიმე რა კარგია. ბოლო ლოგინი. მიდი რა, ნეზერიტი გთხოვ. გაიწე, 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 გაიწე. ვაიმე კიდე! ვაიმე! მეგობრებო კიდე! და მაგით რას აკეთებ? ნეზერიტს რო იღებ რას, ანუ რას აკეთებ? ნეზერიტი წერა აქვს, დაიმონდზე კაია წესი, მე მგონი, ხო? კი, დაიმონდზე კაია. ე თუ ორია მეც მინდა. წერა აქვე. წერა გვინდა შენ ნეზერიტის? ოკეი. მაგრამ კიდე რაღაცა უნდა ეპოვოთ, მე მგონი რომ გავაკეთო. ხუთი გვაქვს. ოკეი. ერთი. ვახ, გამოვედი. სულ ხუთია, წამ უკან დაბრუნდეთ. რა კარგია. აი, წინა ხელი მინდა გადამაგდო. ოხ, გოლდები, კაი არ გვინდა. სახლში გვაქვს. მე ავიღე ზატო ეს. მე აქ 59 და ამისგან გოლდებს დავკრავტო. წამ. აგე. აგე, აგე. რაიები გავთხარეთ. ვახ, შემეშინდა რა ხმა იყო. რა აღრუტუნებს იმას? ხამია. ღოლი ხამ. სახლში? აი აქედან წამო, ესე ნელა. აგე როე? აი. მოდი. გაჩი, გაჩი, ორ წამ გაჩერდი. ვაკეთებ გზას. ეგ არის. ნელა, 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 ნელა. ოპა. წამო. რა არ გვინდათ. იეს, მეგობრებო, ხუთი ცალი ნეზერიტი არა და Ancient Debris ვიპოვეთ.. გეს რა. კიდევ გტან. კიდე ხო არ გვეპოვა ცოტა. არა. ლოგინები დაგვექრავთ. უი, კრიპერებს რო ვკლავთ და განფაუდერს რო აგდებს, რამდენი გვაქვს? ე! შენ არ მოგვკლა ეხლა. ის რაღაც სამკუთხედი? ხო, ნაცრისფერი. გაქ. გაქ. რომელი მაგისთვის არ გვაქვს ისინი გაკეთებული? აი, არ გვაქვს. თუ გვაქვს, ვეღარ გავარკვიე. ა კი, ორი გვაქვს. აჰა, ორი, ორი. არა. 15, 17. 15. მომეცი? სენდ თუ რა ქვია ესე, ქვიშა. გვინდა კიდე. მოდი, ჰა. ქვიშა გაქვს? ეს არა, ეგ მართლა. ქვიშა. აქ ქვიშა, ქვიშა, ქვიშა. კრიპერი იქ რატოა ცხენის ადგილას? რა? იყოს კარგი. ა მერე იმაში არ წავიდეთ, ოღონდ ენდერმენები გვაქვს მოსაკლავები ორი. სად? ენდერ დრაკონთან? ხო. აი მოვკვდით. ო, ეგ ხო. ორ წამ ქვიშას მოვძებნი. ვაფშე ქვიშა არის მაინც აქ სადმე ახლო მახლოს. ეს რა დავავნახავ. ღორია? აგე ვიპოვე, აღარ გვინდა. და აი და რა? და ქვიშა რისთვის გინდა? ტენტე რო გავაკეთოთ. რამდენი ტენტ? არ ვიცი, რამდენი შეგვეძლება. ოხ, ძალიან ბევრი წამოვიყენე. ვარ. ესე შევიჭრათ სახლში, ვითომც არაფერი. სამი ტენტე გამოგვდის. სამი მარტო? კი. ტენტე როგორ კეთდება? სედილი გვაქვს და წავიდეთ ცხენი მოვიყვანო, რა მევქნა? რა თქმა უნდა ცხენი. ბიჭო, ხო ყო. ხუთი განპაუდერება. ფლინტ ენდ სტილი გვაქვს? როგორ? ფლინტი რა დავანთ ტენტები. ა ფლინტი? ფლინტი რომელია? აგე ვიპოვე. წავიდით წამო კიდე ნაჭერში მეგობრებო, ამ სამს დავაფეთქებთ და ეგ არის რა. მერე გამოვიბარებით უკან ვნახავთ რამდენი მობები და თუ შენ შედი? წამო შენც. მოყვე, მოყვე. ვახ. აუ უკან უკვე მომივიდივარ. არა, არ მივიდივარ. არა, მივიდივარ. მათ იქ როგორ უნდა ჩავიდეთ ბაცო? აქ მე გოლდებს მოვტეხავ. აა, წამო, წამო. წამო, წამო. აქ რატო ისა ან ხო ჩვენ ისა? იქიდან უნდა ჩამოხვიდე, მეორე მხრიდან არ ჩამოხვიდე. აქედან? აქედან, აი. სად ჩამოხვიდე? ზემოთ ამოდი. ზემოთ. უკაცრავად, აქ ვარ მე მგონი. მოიცოდე. აი ესე. ო! ვაიმე, შემეშინდა ძმა. და კინაღამ გადავ. როგორ შემეშინდა, იცი? კინაღამ გადავხტი მართლა. მე მეც. გადამაგდეს მე. შემეშინდა ძმა. აჰა, ვიპოვე. არა, არ ვიპოვე. არა, ვიპოვე, კი, კი. მალე თუ მივალთ, კაი იქნება. მივედით როლად. By the way, წამო. ო, რა ხმა? რა ხმები აქვს ამ პიგლინებს, ძმა? ვიტო? წვეთ. რანაირად თქვა? ლაპარაკი სურს თქვენთან. აგე. აი შენ ძალიან შორს გაიქეცი, აი მაგრა შორს. და აქ რო ვიდგე? კაი. ძალიან შორს. წამო ვნახოთ, გაილეწა. წყალი გაქვს ხო რო რამე? მე ზერი წყალი? ხო, წყალი არ გაქვს წამოყევ. შვილო, რა წყალი, ეზერში ვართ, რო რამე. და ანუ და რო ანუ რო ჩავარდე ხო იქნა წყალი რო დაისხა. მეგობრებო, ხედავთ რას იძახი ის როგორ გამომშტერდა ამ ბოლო დროს. ეზერში წყალი უნდა დავასხათ, ხო? ბიჭო, ანუ აი აქ ჩავარდი. ამ პატარა რაღაცაში. კიდე წყალი დაისხა, ხო? ხო, წყალი დაისხა. გამოხვიდე და წყალი დაისხა, რო გაშრე. დაგუგლე წყალი როგორ უნდა დავასხათ ნეზერში დაგუგლე აბა. ვერანაირად, იმიტომ გვღადაობ. დაიფიცე? გეფიცები. გიფიცე რა შუაშია. ა ბიჭო, რაღაცაზე იტყუები ეხა შენ. უკაცრავად გონი თხრიდი. მეც. უკაცრავად. გეხმარებ. უკაცრავად. მგონი ჩემი გათხრილია, აუ კარგი. ნეზერიტები კი არა, გოლდები. და ვითერიები. ვა, კიდე ერთი. დავტეხე სპეისი ძმა. გავთხარო იქით აქეთ. არაფერი გავთხაროთ იქით აქეთ. არაფერი იქით აქეთ. რო გინდ დაქვრთო და მოვალ იქამდე, გაიგე? აი. შენ წამოდი გთხოვ რა, რაღაცას მინდა და მოკვდები უეჭველი. არა, რა გვიქნები უბრალოდ. არა, გთხოვ წამოდი, მეშინია, მარტო არ დაგტოვებ. არ დაიბრიდა. აუ, აქ ვიქნები რა გინდა? წამოდი ბიჭო, მოკვდები. აი აქ ვიდგები უბრალოდ. ბიჭო, მოკვდები. რატომ მოკვდები? ეგრე ვიძახი და მაგიტო. რაღაც დებილობაზე და უეჭველი ვიცი. და ესე ვდგავარ რა. აფკ მაქვს. არ ჩამოვიდეს ვინმე ენდერმენი პიგლინი არ შეგჭამოს. ბლოკებს ავითვარებ, ე? აიფარე მე რა ვქნა. რა ვინ ახლა ვინ თქვა? ე რა კაცია შეხე ეს? პატარა ღორი. პატარა პიგლინი. რა საყვარელია. რა ხდება? დევს. ბიჭო, წახია სახლში ვეღარ წავალ. რატო? სახლი დგას იგე. ვინ? სახლი. ფარით უნდა შევიდეთ, ეს ფარი ავითვალეთ და ეგრე მაგ შეხვიდე. ძალიან ბევრს აკლებს ხო იცი ეგ ტახი. ხო და ფარი აიფარე და ეს მაგაჩინდე სახლში. წამოდი რა. რაღა წამოდი ტახი დგას. წამომყევი ხო, მისვენე რა მარტო მეშინია. ხო მორბის ეხა კეთ. დავტეხე სპეისი. როგორ ხარ? წამო. წამო ძმა რა როგორ ვარ, მეშინია. დამაბულინგებენ. ფარჩები რო დავდგა მაინც გაჩნდებიან ისე? ჰ? არ არ ვარ. დაგუგლე მერე ძმა. შენ დაგუგლე, შენ გაქვს ტელეფონი. მე მეზარება. ნუ მეც ვარ. ტელეფონი მასე შენც გაქვს. ხო ვიცი. არ იცი. ჭამე. ე ორ ლეველი რატომ მომაკლდა? აუ მოვაჯადოვე ხო დამავიწყდა. ლეროი. ბიჭო, გაცი ნელა. გამოვარდება აქედან ეხლა. მაგარი დიდია და მაგარი რა ტახი გამოვა? არა, არ გამოვა ეს. დავბლოკავ. ე მე ეს რა იცოდე? დავაკვირდე. უკან არ მედგას. გაზღვე, მე ვერ გაზღვე. აქა? აქ დგას. მეშინია. წავიდა. ელექს. მეშინია. გაქრა უნდა. კიდე კაი გაქრა. ნეზერში არ გაულიდეს, მაგ შენ სახლში არ მოულიდეს ახლა. მაგის მეშინია ყველაზე მეტად. დაკუზული იყავი ორ წამ ხო არ ვა დაიღრინა. აღმოის. თუ აღმოის. მალ მალ მალ. არ გამოვიდეს. ო, კიდევ კაი აქ არ არის. არ გამოვიდეს, ჩემი კაი. უნდა ამოვქოლოთ. აა, რა გავისა, მეტი არაფერი მიყარია მე. სად ჩავაგდე ეს? მალე დავასრულოთ ვიდეო. ლოგინები ავაფეთქოთ და კაი. აი, ეტა. ეგ აწამოთ. ცოტა საჭრელი ხო არ უნდა მომცე? გინდა? კი. რამდენია? კიდე. არა, მე ხო მინდა. კაი. აი. წავა დავიძინოთ ჯერ. მოდი დავასრულოთ. რანაირად მაღლა მძინავს ორ წამ, მაღლა მძინავს. წამო ნეზერ შევარდეთ და ეგაა დავასრულებთ ვიდეოს რა. ნუ. ვიღაცა ღრუტუნებს მგონი მალე დავასრულებ ვიდეოს და წინა ეპიზოდში სოფლამდე გავაკეთეთ ხო ისა? მატარებელი. 200. წამო, წამო, დროზე, წამო. გაბრაზდა ვიღაცა. სულ არ მაინტერესებს, წამო დროზე. არ მოკვდე ოღონდ. დავპაპურიკირდები. აქ არის, მოდი. აქ არ იყოს, მაგ ჩემ გათხრილს რა, შენ მეშინდება. ვიხარ? ვა. ბლოკები დამრჩა, აუ დებილი ვარ მე. აქ არ ჩავყვარეს რაღაც ბლოკები. ბლოკები გაქვს? კი. ოღონდ ხე არა. ხე მეტი არაფერი. დაუნი ხარ. აი ეგ იყარა, რო დავყარე გახსოვს მგონი წეღან და ამოვიღე რა. წამო, წამო. რა ვითრიე, აღარ მინდა შენი ბანძი ბლოკები. მეგობრებო, თუ ეს ვიდეო მეექვსე ეპიზოდი, ჩემთვის აი იმისთვის მეშვიდე, ავა 15 ლაიქზე გადავიღებთ Skyblock-ს, მეგობრებო. ის რაღაცა ლეონი უნდა გადაგვეღო, მაგრამ ერთად შესვლას არ ვერ მოვახერხებთ, კიდევ მაგასაც გადავიღებთ. თუ შეგვიძლია. გადი გარეთ. ვახ! კაცი? არ არის? არ არის მგონი, წამო. აქ ხო არ არის? წავედ, სად წავედით? წამო კაცო, აი აქ. ერთი ლოგინი გაქვს? არა, ბევრი ჯერ. მალე მოქცეთ. რატო? ახლა მცალია ბიჭო. არა უშავს. არა უშავს არ უნდა. კეთ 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 კეთ. ვახ! ნეზერიტი სად არის? აუ კიდე არ არის. მე იქამდე გადახედე, გადმოხედე, ხო არ გამომრჩა მე სადმე. შეიძლება მე ელამი ვარ. ვახ! არ მოხდა. აქეთ უნდა წავიდეთ. ლავა გამოდიოდა იქიდან. დაიწი? ნეზერიტი არ არის. ო! ვაიმე მეგობრებო, ბედი გამოგველია მე მგონი, რაც ხუთი ვიპოვეთ და აღარ არის ნეზერიტები. მეგობრებო, ავალ და დავასრულებთ ვიდეოს. რა თქმა უნდა, ბრატ. იას. ოხ, ოხ, წავედით უკან. გავუფილოთ. გამოიწი. რა ხდება? აუ, ლავა? აქ არ ჩავარდი, თორე ეგაა, მოკვდები. და წეღან რო ვთქვი, წყალს დააწყალი, რატო არ წამოიღო, რომ დავასხაო. მაგარი კაცი ხარ. გად. გამოდი. არა, არ დაიძინო, ეგრევე წავა. ეგრევე მოვკვდები. კი არ წავაგებ. წავაგებ კიდევაც. აა ხო და წავაგებ. გაჩერდი. მეგობრებო, კიდე ერთი ნეზერიტი, მე და ერთი არა, ოღონდ. მგონი ერთია. არა, ერთიც კაია. ძალიან კარგია ერთი. აა, წავალ ეხლა. არა, კიდე დამრჩა, სამი ლეგინი დამრჩა. და ეგაა, წავალ. და დავასრულებთ ჩვენ ვიდეოს. Yes. ძალიან დიდხნიანი ვიდეო გამოდის, მე მგონი ეს მეგობრებო. ხო. ვახ, დავიშლე, ვახ, გამოვაკლე. ერთი 40 წუთიანი ვიდეო იქნება დაახლოებით. ხო. ვახ. არ არის ნეზერიტი. შენც დაზვერე კარგად, გაიხედე, გამოიხედე. ნუ, მე არაფერი. ეს ცუდია, ძალიან. მარტო რამდენი? 6 გვაქვს ჯერ. საწოლი? არა, ნეზერიტი. ორი საწოლი დაქვს ახლა? ერთი. და ნეზერიტი არ არის. აუ. დავიშვილო. ბოლო ლოგინი და მეგობრებო, წავალ სახლში და ვიდეოს დავასრულებთ. მალე და კიდე შევიდა აქ ლავა იყო. ვა, კვარცი მაქვს, გამოდი. აუ, ეჭვი. ვახ, ვახ. და ეს გამიშვი, სად ჩავარდეს რა? არ არის. თუ არის? არ კიდე გინახია. არ არის. წავალ სახლში. ეს იყო ჩემი ბოლო ლოგინი და წავედით მეგობრებო სახლში და დავასრულებთ ვიდეოს. გამყევ. აა გავტეხო ჩემ space-ი, უნდა გავტეხო კიდე. არ გამოგვჭ. პიგმენი დგას იქ. სად? ჩვენ მიმავალ გზაზე პიგმენი დგას. მანახე როგორია, მანახე როგორია. მანახე. ოქროს ხმალით. არა, ამას ეს არა, ეს არაფერს იზამს. კაი კაცია ეს ხო. არაფერს შეგნ. ესენი არ მოკლავენ, მეორეები კლავენ. მეორენაირები. აუ, აჰა, როგორც იქნა, სახლისკენ მოვდივართ, ეს კვარცი რა ქნა. თუ მინდა კვარცი? არა, რა მინდა. აქ კიდე ტახტი არ დგას, აი. კაცი. დავზვერო კარგად ზემოთ ქვემოთ არ დაგვახტეს თავზე. სად ვართ? სად არის გასასვლელი? ვახ, სად არის? აა, აგერაა. კიბე აქ გამიშ. ტახი აი აქ იდგა წინაზე. გამოვდიოდი. წინაზე თუ 5-10 წუთის წინ. ავი ხო. ვახ! გადავარდი კი ნაღა მძიმე. თავისუფალი მზე შევარდით, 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 დროზე შევარდით. აი, რაღაცა ტახი მოვიდა კიდე. ეგ არის ეს სახლში ვარ. აქ მეგობრებო რაღაც აი მეგობრებო. 28 თავი ჩამოიხრჩა რა, ჩამოიხრჩო. მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო. არა, მართლა თო კი გაჭირა ხელში და უნდა გადმომხტარიყავი. ხო, შედილი მეჭირა. და უნდა მოგეკლა თავი. აუ, შედილი ეჭირა მეგობრებო, თო კი მეგონა. მათ უნდა მოეკლა თავი და ნახვამდის. დამოკლედ მე ეს იყო დღესათვის, აბა კარგად.